როცა ვიზრდებოდი, სამყარო უცხო, შორეული მეჩვენებოდა. ზოგჯერ მიუწვდომელიც, საზღვრებში ჩაკეტილი. მაშინ ხელოვნება ერთადერთი გზა იყო. მისი მეშვეობით თითქოს სხვა ადამიანი ვხდებოდი. როგორ შეუშინდები? მხოლოდ იმას ვშიშობ, ჩემი უცნობ ადგილებში წარმოსახვით მოგზაურობდი. თუმცა მქონდა განცდა, რომ ეს მხოლოდ როლი იყო. მხოლოდ ფანტაზია. შემდეგ ჰორიზონტები გაფართოვდა და ერთი რამ გავაცნობიერე. ადამიანები, ადგილები, კულტურები თითქოს განსხვავდება, სანამ ახლოდან არ გაიცნო. სანამ ყოველ ახალ მოგზაურობაში შენს ნაწილს არ იპოვე. ადრე ვფიქრობდი, რომ ხელოვნება გაქცევის გზაა. ახლა ვიცი, რომ ეს გზაა, რომელიც საკუთარ თავთან მაბრუნებს. და რაც უფრო თავისუფლად გადაადგილდები, მით უფრო ცხადი ხდება. სამყარო არაა ადგილი, საიდანაც გარბიხარ. ესაა ადგილი, რომელსაც ეკუთვნი. იმოგზაურე საზღვრების გარეშე.